Сагам шудо бисан адресор шабатия да уку чамукали бебули традиции смихедит руста ворис гами сетершия када цема спорта им румасац чен сетершит армугит гент твилиси ориатас хутметиса организација комитети. Тодакнети дасуда сочис олимпиури тамашеби замтрис тамашеби сада згамови ден чени спортсмени дасули смат гамослата и сени самшоблоши дабрунден дрес чени гадсеми спирон нацлши сорет сочис олимпиадас шева джамев трасакролеа спортули кутхит тармоги ден чени тајон делегадат семи спирон нацли стумреб серонули олимпиури комитет с президенти патон лери хабедови да чени спортсмени осигурава елена гедеванишвили да сам том отхиламуре јесон абрамаши диди мадлоба ромо обзнадит чентан студијаши пирали кутхит мина патон лери смимарто асланде иго саубари წავიდეთ არ წავიდეთ იყო საკმაოდ რთო ადმისაღები გადაწყვეტილება მივიღეთ დავბრუნდით და როგორ შეაფასებდით ამ გადაწყვეტილების სისორეში დარწმუნდით თუ არა და იქ რა სიტუაცია იყო თქვენ ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრაც გამართეთ ამაზეც ალბათ ვთქვით რომ გითხოთ კარგი იყო მივესალმებით თქვენ ტელემაყურებლებს ძალიან კარგია რომ თქვენ რო დაუდგენთ და ოლიმპიური თამაშები დაბრუნებულ ჩვენ სპორტსმენებს შეხვდით რა შეიძლება იმ საკითხს ვერაც ბზანეთ რომ წასულა არ წასულა ჩვენ თქვითა და დღესაც ვიმეორებთ ჩავატარეთ ჩვენ სესია სადაც ჩვენ ერთხმად მივიღეთ გაწყვეტილება და ეჭვი არასოდეს არც ერთ ეტაპზე ჭვი არ შეპარვია რომ წავიდეთ თუ არ წავიდეთ ამიტომ მის საკითხი ჩვენთვის უკვე მოხსნილი იყო და ფაქტიურად მაგ საკითხზე არც ვამახვილებთ ყურადღებას შემდგომ მე ვიცით რომ ძალიან კარგად ეხლა საუბრები იყო რომ უსაფრთხოებას დაკავშირებით ძალიან ბევრი თემები იყო ეს თემები ალბათ დამერწმუნებიან ჩვენ სპორტსმენები რომ ფაქტიურად არანაირი ისეთი საკითხი არ იდგა რომ არ გადაწყვეტილი იქ ადგილზე და ყველაფერი იყო რიგზე ობიექტები იყო ძალიან კარგ მდგომარეობაში ის რომ ახლა უბრალოდ სოჩია და მაინც ახლა ბუნებრივი თოვლი არ მოდის სითბო იყო კი ცოტა მაგაში იყო პრობლემა დანარჩენი ობიექტების ხრივ ძალიან კარგი იყო ჩვენი მონაწილეობა საჭირო იყო და კიდევ ერთხელ დავწუნდი და ჩემი შეხვედრები საერთაშორისო ოლიმპიური კომიტეტის პრეზიდენტთან Томас Бахтан. Да, я знаю, что он. Мы к нему შეხვედრები ევროპის ოლიმპიური კომიტეტის პრეზიდენტთან. თვითონ ეს საკითხები გავიარეთ და იმათაც მოგვიწონეს. არ იყო ის, რომ ჩვენ რო საუბრობთ, რომ წასვლა არ წასვლა და მადლობა გადაგვიხადეთ სხვათა შორის და თქვენს რომ ეს გადაწყვეტილება იყოს სწორი. ყველანაირ საკითხში გარკვეულები იყვნენ, რა მდგომარეობა იყო პოლიტიკურ ნაწილში და თქვენს რთული გადაწყვეტილება იყო, მაგრამ თქვენ მიერ ეს გადაწყვეტილება და წაადგება საერთაშორისო ოლიმპიური კომიტეტის მუშაობას. ჩვენ ყოველთვის დაგეხმარებით ამ საკითხებში, იმიტომ რომ ჩვენი ვალდებულებაა რომ მივიღოთ ოლიმპიურ თამაშებში მონაწილეობა, ჩვენი სპორტსმენები ემზადებიან 4 წლის განმავლობაში, უნდა მიიღო მონაწილეობა და დღეს ჩემი შეფასებით სწორი გადაწყვეტილება იყო. ამაზე ეს კითხვის ნიშნები არ მებადება მაგალითად. და აი ელენე დავიწყოთ თქვენით, იქ რა სიტუაცია იყო თქვათ, როგორი გარემო იყო თქვენთვის პირადად, როგორც ოლიმპიურ თამაშების მონაწილეთვის, ხაჩერს თუ შეიძლებაოდა რაღაც უცხოელების ტექნიკური რაღაც პრობლემები ინტერნეტში თქვენ თუ გადაეყარეთ ამ პრობლემებს იქ? არა, ნამდვილად. თქვენთან არ იყო, გაგიმართლათ თქვენ. გაგიმართლათ, დიახ. ყველაფერი ძალიან კარგად იყო. არანაირი ნეგატიური ემოციები არ გამოიწვია. საკმაოდ კარგად შეხვდნენ და ყველაფერი კარგად იყო. და თქვენი გამოსვლა შევაფასოთ ახლა. რამდენად შეძელით ამ ეტაპისთვის მაქსიმუმს მიღწევა. შემდეგ უკვე დავუბრუნდებით იმ თემას, რომ ინფრასტრუქტურა საქართველოსში თქვა სულფასოვანი პირობები, ანუ ჩვენს ქვეყანაში ნაკლებად არის სამწუხაროდ დღეს. ამაზე თანხდებით ალბათ. კი, ზამთრის ახეობაში ძალიანად. ხო, ზამთრის ახეობაში ძალიან ჯერ შეაფასოს თავისი გამოსვლა. Ну, როგორც მაგამ თქვა, ძალიან ძნელი იყო ჩემი მომზადება, იმიტომ რომ ზაფხულში თითქმის ვერ მომზადე კარგად. ცოტა პრობლემები მქონდა ჯანმრთელობასთან დაკავშირებით, სოფლიოს მერე თითქმის არ მივარჯიშია, მაგრამ მე რადგანაც გადავწყვიტე რომ გადამებიჭებინა ყველაფრისთვის ფეხი და ძალიან მინდოდა ოლიმპიადას ღირსეულად გამოსვლა და მე ვთვლი რომ რაც შემეძლო მართლა გავაკეთე და მე დადებითად შევაფასებდი ჩემს მოკლე პროგრამას მითუმეტეს. ანუ სულფასოვანად არ იყავით ზად და მაინც ასე ვთქვათ შედეგი აჩვენეთ. კარგი იქნება ბატონები თუ მომავალში გვექნება კარგად მომზადების საშუალება. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მართლა ძალიან პოპულარული გახდა, ჯგუფებში ადგილები არ არის და იმდენ ბავშვებს უნდათ რომ თქვენთან? დიახ. ხო, აი ეს მაინტერესებდა. დიახ, საინტერესო ისაა, უბრალოდ ახლა მე უყურებდი და აქ ახლა ტელევიზიით არ ვიცი როგორ ჩანდა და თუ მიადევნეთ თვალყურს.
იქროიღე მონაწილეობას რა უკვე გულ შემატკივირო ხარ თვითონ აი ყველა გამოსვლები აი თვითონ ერენეს გამოსვლაც აი რუბაფასებით არა ჩემი შეფასებით აი ძალიან კარგად გამოვიდა და რაღაც დააკლეს და ქულები არ დაუწერეს ალბათ ეს ნიშნები ჩვენ ახლა ჩვენს უგაგეს და არა ყველა არა ყველა სხვა ფოთაშორის ნებისმიერ სპორტსმენს რო გამოდიოთ და გეგონათ რომ აი თავის მონაწილე სპორტსმენი თავის პოლიტიკაა ხო იქ მაინც საბოლოო არის რა თქმა უნდა საჯობას არის ყველაფერთან ყველა ნიუანსებია მილიონ ნიუანსი ძალიან ძალიან ბევრი ნიუანსებია მე ვთვლი რომ მე-19 ადგილი 30 მონაწილე იყო და მე-19 ადგილი ისეთ სპორტსმენები იყვნენ რომ რო გენახათ ერთი მეორეზე უკეთესი რა თქმა უნდა ჩვენ ველოდი და გვინდოდა რომ უფრო მაღლა ყოფილიყვნენ და მეტი შედეგი ჩვენებინა ჩვენ გათვლებით ალბათ თქვენთან თუ ვიყავით მე მგონი რომ გავაკეთეთ ეს ინტი რომ 10-ში თუ მოხდებოდა ელენე ის იქნებ საუკეთესო შედეგი იქნებოდა კი გვინდოდა 10-ში ანუ 10-ითაც მაგალითად დავაყოვნით რომ მე-19 ადგილი აიღეთ შედეგი არის დამაყოფილებელი მართლა ძალიან ძლიერი გოგონები იყო. ძალიან ძლიერი. ალბათ გოგონები ყველაზე უფრო ძლიერი აღმოჩნდნენ აი ბიჭებიც არც ისე დონესკულის ხოლმე ეს ბრუნეს როაკეთებ ნიჩი ხო? სამნახევარს აკეთებ ბრუნეს გოგონები უკვე. მე რა სასაული ოკლე. ო არა, ეს ძალიან ვითარდება. კარგი, შემდეგ ისო დაუბრუნდებით ფაქტებს. ვიასთან გადავიდეთ. თქვენ როგორ შეაფასებთ თქვენს გამოსვლას? ოლიმპიურ თამაშებზე და თქვენი მზადების პირობები როგორი იყო? ზამთრის ახალგაზრდა ბატონო ერიმ თქვა, რომ უკეთესი ჯობია რომ ქონდეს პირობები, პირდად რო თქვა. მოგესალმებით. ნუ რა შეეხება გამოსვლას, შეიძლება ითქვას, რომ მე პირადად კმაყოფილი ვარ ჩემი გამოსვლით, იქიდან გამომდინარე, რომ ვინც ერკვევა სათხილამურო სპორტში ზოგადად, საუკეთესო 30-ეულში მოხვედრა ეს იქნება ეტაპი მსოფლიო ჩემპიონატზე, ოლიმპიური თამაშები მართლაც კარგი შედეგია. სხვა დანარჩენი ხლა მაყურებელმა და გულშემატკივრმა შეეფასოს, რაც შეეხება ვარჯიშებს და პირობებს, მოდით ცოტა წინა წლებიდან დავიწყებ და სულ მოკლედ ჩამოვაყალიბებ. ფაქტიურად 99 წლიდან მე ვარ 11 წლის ვიყავ პირველად ნაკრებში რომ ამიყვანა გერა აბრამიშვილმა, შეიძლება ითქვას რომ 2008-09 წლამდე ფედერაცია არ არსებობდა, ფედერაცია იყო რა თქმა უნდა, მაგრამ იყო მხოლოდ ერთი ადამიანი მწვრთნელი, რომელიც ასრულებდა ფედერაციის როლს, რა თქმა უნდა, მწვრთნელს და აბსოლუტურად ასე შემდეგ და ასე შემდეგ, რაც მოკლედ მოთხილამურე სჭირდება, ეს არ არის ერთი ადამიანის გასაკეთებელი, თუმცა იქიდან გამომდინარე, რომ არ ვიყავით ფინანსებით განებიურებული, უწევდა ერთ ადამიანს ამის კეთება. დავთვლი რომ ძალიან წარმატებით გაართვა იმ პირობებში ნამდვილად შეინარჩუნა. კარგად, რა თქმა უნდა, შეინარჩუნა. გუნდი ფაქტიურად წლების მანძილზე არც ერთი შეჯიბრი არ ჩაგვიგდია ევროპაში, არც ერთი ვარჯიში არ ჩაგვიგდია, მე გულისხმობ ზაფხულს მყინვარზე ყოფნას, ასევე ზამთარში სხვადასხვა შეჯიბრები, როგორც არის ფისის შეჯიბრები, მსოფლიო ჩემპიონატები და მოკლედ. რაც შეეხება 2009 წლიდან უკვე ფედერაცია გადაიბარა ბატონ გიორგი რამიშვილმა და შემიძლია მართლა თამამად თქვა რომ რადიკალურად შეიცვალა სიტუაციები და მართლა კარგად განვითარდა ყველაფერი. ამის შემდგომ უკვე ფედერაციამ დაიწყო თანამშრომლობა სპორტსმენებთან, როგორც ყველა ნორმალურ ქვეყანაში ხდება ალბათ და ჩამოყალიბდა ბავშვთა ნაკრები, ჩამოყალიბდა იუნიორების ნაკრები, ჩამოყალიბდა უფროსი ასაკის ნაკრები. რა თქმა უნდა, ეს ძალიან სასურველია და აუცილებელიც არის იმისთვის, რომ მეტი მოთხილამურე გაიზარდოს საქართველოში და მეტი წარმატებული სპორტსმენი ყავდეს შემდეგ ოლიმპიადებზე. და რა ვიცი, პირადად მე ბოლო წლებში ნამდვილად ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო იმ ადამიანებს, ვინც ჩვენ გვერდში გვედგნენ, რადგან ბოლო წლები მართლაც ბოლო 2-3 წელი კარგი პირობები იყო და მით უმეტეს წლევანდელი წელი შემიძლია კარგად შევაფასო, რადგან იმ სპორტსმენებს, რომლებიც ვიყავით ოლიმპიელები, ესე ვთქვათ, მე და ალექსი ბენიაიძე, ყველა პირობა შეგვიქნეს ზაფხულში იმის, რომ ყოფილიყავით თოლზე, გვესრიალა საკმაოდ ბევრი, ასევე შეჯიბრებზე ზაფხულში მივიღეთ მონაწილეობა სამხრეთ ამერიკაში, ჩილესა და არგენტინაში, რაც ასევე ძალიან კარგი იყო ოლიმპიადის წინა პერიოდში, რომ შეჯიბრებზე მიგვეყო მონაწილეობა და ყოველი შეჯიბრი, რა თქმა უნდა, გამოცდილება და ასევე მოიპოვა გარკვეული ქულები. და რა ვიცი, ოლიმპიადამდე შეიძლება ითქვას, მოვედით ნორმალურად, კარგად მომზადებულები. Ну, ახლა ის რომ ვარნა იყო ძალიან ბევრი ტრასაზე. ეს რამე სპეციფიკიდან გამომდინარე იყო, ძალიან რაღაც რთული იყო თუ
აი რა რაღაც ამბაზე იყო საუბარი, მე წაკითხული სამგრო ბევრის ქვეყნის სპორტსმენები ჩიოდნენ რაღაცა რაღაცა ზუსტად ვერ მიეწყო, ჩვენი მონაწილე იყო და ძალიან ისეთი ტრასა არ ვიშედავდოთ, რთული იყო. იასონმა უფრო ისუკეთესად ის, მაგრამ იასონის შედეგი ახლა მე მინდა შევაფასო 22 ადგილი, ეს არის საუკეთესო შედეგი. ისეთი სპორტსმენები იღებდნენ, ისეთი სპორტსმენები დაეცნენ, ისეთი სპორტსმენები ვერ ჩამოვიდნენ, რომ აი გაიკვირდებათ, რომ იყვით, რომ როგორ შეიძლება და ესე მოსვლა. ფავორიტებიც იყო გამოიჩინა, კი. ანუ რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი ფავორიტი სპორტსმენი გავარდა, როგორც პირველ ცდაზე, ასე მეორე ცდაზე. ანუ რა შეეხება ახლა გავარდნებს სათხილამურო სპორტი, მე მგონი გამორჩევა იმით, რომ ძალიან ხშირად არის ესეთი შემთხვევები, არა მარტო ოლიმპიადაზე, ნებისმიერ შეჯიბრზე, არარსებობს შეჯიბრი, სადაც 10-15-20 მოთხილამურე მაინც არ ეთიშება ასპარეზობას. Ну акарис инденат моклемос შეიძლება რაღაცა წამის რისკი რისკზე არის აუცილებელი წასვლა რაღაცას მიაღწიოთ შეიძლება 100 დაშობა გააკეთო და 100-დან 100 დაამთავრო სპორტსმენ მაგრამ შედეგი იქნება 0 ამისთვის რა თქმა უნდა საჭიროა რომ გარისკო და ის რაც შენ შეგიძლია მაქსიმუმ გააკეთო ტრასაზე და ну ნებისმიერი სპორტსმენი ამას ტილობს ალბათ მეთუმეტეს ოლიმპიურ თამაშებზე და როდესაც უშვებ რაღაცა წამიერ შეცდომას შეიძლება გახდეს იმის მიზეზი რომ აღმოჩნდე ტრასის გარეთ ასე როგორც პირველ ცდაზე აღნიშნე მეორე ცდაზე მოვიდათ მეორე პირველი ცდის პირველ ცდაზე მყოფ მეორე ადგილს მეოხე ადგილს და ასე შემდეგ ძალიან ძლიერ სპორტსმენებს რომლებიც იყვნენ ფავორიტები და შესაძლებელი იყო ოლიმპიურ ჩემპიონები გამხდარიყვნენ გასაგებია ელენეს თამინა ხა გადავიდე საუბრობდი დარბაზზე ინფრასტრუქტურაზე ვთქვათ ეს ერთ თემა ცნელების საქმე როგორ არის ვთქვათ ჩვენთან დღეს ჩვენ ყავს ბევრი ცნელები ანუ რა თქმა უნდა ისეთ დონეზე ვერ ამზადებენ ბავშვებს რომელიც ახლა არის საჭირო მაგრამ მწვრთნელები ყავს. აი თქვენ თქვით რომ ბევრნიანია ბავშვების სურვილები მართლაც სასია ხომ ხო ეს? დიახ. ჯგუფებში ნამდვილად ადგილები არ არის. ანუ პერსპექტივას როგორ უყურებთ ხო ამდენ დღეს? მომავალი ოლიმპიელები გაგვესდებიან თუ არა? ეს ადვილი არ არის ოლიმპიურ თამაშებზე მოხვედრაც კი ეს ყველა ძალიან კარგია. დიახ, დიახ, ფიგურულსაში მართლა ძალიან ძნელია. რა თქმა უნდა თუ ეკნებათ პირობები, რა თქმა უნდა რატოვაც არა. მე გააკეთებ აქცენტს ახლა რომ მოხდება ოლიმპიურ თამაშებს. აი და ბატონლერი თქვი თქვენ რომ იცით სამთრის სახეობებში რა პრობლემებიც არის, რა შეგვილია რა დაფიქრი გექნებათ ახლა აი ხვალინდელი დღე ვთქვათ რა ნაბიჯები შეგიძლიათ რომ გადადგათ იმისთვის რომ უფრო კარგად მოემზადოთ, უფრო მეტი შედეგი ვაჩვენოთ. რთული მდგომარეობა სიმართლეს უნდა ვთქვათ და ნამდვილად ესეა. ეს სახეობები ახლა ფიგურულის რეალი, თქვით რამოდენიმე დარბაზია და არასტანდარტულია, არ ჯდები მსარნათებში, იგივე ქუთაისში, იგივე ბათუმში. ეს სტანდარტებს არ შეესაბამება, თუ იქ არის ახლა იქ რა მანძილია, როგორია ის რეალი, თუ დიდ სპორტზე. ბათუმში არის, ბათუმში არის. ბათუმში შედარებით ხო დაანჩენი ახლა. დაანჩენი. ისაც ძალიან ცუდ მდგომარეობაში იყო ერთი პერიოდი, რომ იცით რომ ჩვენ დაგვეშალა ის ფაქტორი, ჩაწვა ის შენობა მე გარემოთა და მუნიციპალიტეტმა აიღო და იყვნენ ბათუმელები ჩამოსული ჩემთან. და თქვენს რომ მოულით და ჩვენ ბალანსზე იქნება და თავიდან ბოლომდე დავაფინანსებთ. ეკაიში ეკაი რა თქმა უნდა კარგია, დანარჩენი ახლა რამოდენიმე ის ერთ იმაზე რომ ერთი დარბაზი გვექნება და ერთ დარბაზში მომზადებს, რამოდენიმე დარბაზი უნდა იყოს რომ კონკურენცია გაიზარდოს იგივე. ანუ რეგიონებში ამ მნიშვნელოვანია. იგივე მწვრთნელები. სადაშორის მწვრთნელი მე მინდა ვთქვა რომ ის გოგონა რომელიც არის რუსი მოთხილამურე, მწვრთნელი ყავს ქართველი ხო სწორია? მოთხილამურე. მოციგურა. მოციგურავე, დიახ ის ქართველი იყო, დიდი ხანია რუსეთში წავა. დიდი ხანია რუსეთშია, ხო? ერთი საუკეთესო თუთბერიძე არის, ძალიან საუკეთესო მწვრთნელი არის. მე ჩვენ ესე ვფიქრობ, რომ კვალიფიკაცია ამ სპორტსმენებს და მწვრთნელებს რო აუმაღლეს, ჩვენ მაინც უნდა გასვლითი. ხო, მაგის გარეშე არ მოიხსენ, უბრალოდ აკრობაზა იყოს და გარეთაც რო გადიოდი, ალბათ ყველაზე იდა თქვენებს თქვა რომ მოენატრა ქაურობა. თვითონ ამბობს. ну на модис не ისებოდეს და შემდგომერა სელექცია ნახდებოდეს და შემდგომერა უკვე ნა გზავაგზავნიდეთ უცხოეთში ემზადებოდნენ და იქიდანაც მოვიწვიოთ ეს ეს ისინი გვაქვს ჩვენ ფაქტიურად ჩადებული გვაქვს რა შეიძლება ახლა თხილამურებს ისიც რო ზა იქაც ზა თურმე მოვარეობა გვაქვს ფაქტიურად ჩვენ სპორტსმენები უცხოეთში ემზადებიან გერა ბრამიშვილი თქვა გერგერა ფაქტ ავსტრიაში და სული გამზადებენ თან თოლი არ მოდის აქ ხო თოლის არ მოდის ო ესაც პრობლემა ამიტომ ამ კუთხით ჩვენ თუ გვინდა რომ განვითაროთ ეს სპორტის სახეობები და მაქსიმალურად ვეცადოთ რომ ინფრასტრუქტურა შევქმნათ. ინფრასტრუქტურის მე მოდის რა თქმა უნდა ცნელების თემა მოდის, ის რომ ბავშვები ძალიან კარგი ბავშვები ყავს და არიან და უნდა სურვილი აქვს რომ აი ძალიან მშვენიერია რომ ეს ბავშვები დარჩნენ, არ გაიქცნენ მე ისეთი პირობები მინიმალური პირობები უნდა შევქმნათ. ეს მართლა ისეთი სპორტია რომ ბავშვებს ძალიან უყვარდებათ, ძალიან პატარა ასაკიდან როგორც მე შემიყვარდა და მე ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ ეს სპორტი გაიზრდება საქართველოში.
Арит, ехар спортсменებს კითხა, აი ехар ასაპირებთ. ხვალ ზეგ მზადდებას როგორ აგძელებთ რისთვის სად? მენენე. მე მინდა ცოტა აი ამ სეზონის ალბათ ბოლომდე დავისვენო. მე ვაპირებ, ну, ისე ვისე გაგრძელებას ალბათ კანადაში. მე ყველანაირი პირობებს მიქმნიან იმისთვის, რომ მე მოვემზადო, უბრალოდ მე მართლა ძალიან გადავიღალე ემოციურად და მაგრამ ფიზიკურად მე ვთვლი, რომ კიდევ შემიძლია და მე ვთვლი, რომ შემდეგ ოლიმპიადებსაც შემიძლია მოვემზადო. რა თქმა უნდა, შეგიძლია. მაგას შეიძლება არავის. რა თქმა უნდა, ყველა ყველანაირი პირობები მაქვს და დიდი მადლობა მინდა გადავხადო შენს ფედერაციას და ოლიმპიურ კომიტეტს, რა თქმა უნდა. მომდა კიდევ სხვა ტურნირებიც არის და იქაც გულშემატკივრობთ ყველანი. რა ვიცი, ახლა ძალიან შორს არ ვიცი ნამდვილად გეგმები თუ რა და როგორ წარიმართება, თუმცა მომავალ წელს არის სოფლიო ჩემპიონატი ამერიკაში თებერვალში გამართება და რა ვთვლი რომ დაახლოებით აგვისტომდე სექტემბრამდე მეც ასე გარკვეულ პერიოდს დავისვენებ და შემოდგომაზე შევდგები ისე ვარჯიშებს და წვრთნებს გუნდთან ერთად. გეკუთვნით დასვენება. ძალიან მადლობა სტუდიაში მოგზაურობისთვის. წარმატებებს გისურვებთ და შეგახსენებთ რომ ჩვენ გააცემთ პირველ ნაწილში სოჭის ოლიმპიადას ვაჯამებდით ბატონ ლერიხაბედოვი, ელენე გედევანიშვილი და იოსონ აბრამაშვილი იყვნენ ჩვენი გააცემის ტურები. კიდევ ერთხელ წარმატებები და გისურვოთ. ჩვენ გააცემთ მეორე ნაწილში კი ფეხბურთის შესახებ ვისაუბრებთ. საქართველოს ნაკრების მომავალმა მეტოქემ გიბრალტარმა თავისი პირველი ოფიციალური გოლი გაიტანა. ამაზე ვისაუბრებთ. რევაზ არალაძე ექნება ჩვენი გააცემის სტუმარი. დღეს ორ შაბათია, თქვენ უყურებთ Sport Times რუსთავიორის ღამის ეთერში და ჩვენი გადაცემის მეორე ნაწილში, როგორც მოგახსენეთ, ფეხბურთის შესახებ ვისაუბრებთ. წარმოგიდგენთ ჩვენი დღევანდელი გადაცემის მეორე ნაწილის სტუმარს, საქართველოს ფეხბურთის ფედერაციის გენერალური მდივანი რევაზ არველაძე. რასაკვირველია, ყველაზე აქტუალური განხლავთ ჩვენი ნაკრების მორიგი შესარჩევი ციკლი, რომელსაც კლაველოდებით, ზოგი ოპტიმისტურად, ზოგი პესიმისტურად. Ну, в любом случае, კენჭისხრა ჩატარდა. კიდევ ერთხელ შევახსენებთ, ახლა ჩვენს მიერ მომზადებული სიუჟეტით, თუ რა მდგომარეობაა, ვინ არის ჩვენთან ჯგუფში და ამის შემდეგ განაგზობთ საუბარს. საქართველოს ფეხბურთელთა ნაკრები ევროპის ჩემპიონატის შესარჩევ ეტაპზე D ჯგუფში გერმანიის, ირლანდიის, შოტლანდიის, პოლონეთისა და გიბრალტარის ნაკრებებთან ერთად მოხვდა. შეიძლება ითქვას, რომ კენჭისყრის შედეგად ნაკრებს კვლავაც არ გაუმართლათ, თუმცა წინა შესარჩევი რაუნდისგან განსხვავებით ჯგუფს ერთი გამოკვეთილი ფავორიტი და ერთი ასეთივე აუტსაიდერი ჰყავს. დანარჩენი 4 გუნდი კი ჯგუფში მეორე ადგილის დასაკავებლად და ევროპის ჩემპიონატზე მოსახვედრად იბრძოლებს. ერთი ფავორიტი გერმანიის ნაკრები უკვე მე მგონი ყველასათვის ძალიან კარგად არის ცნობილი, რომ ამ ჯგუფში ალბათ გერმანიის ნაკრები იქნება ნომერ პირველი ფავორიტი. დანარჩენი ახლა 4 გუნდია, რომელიც ალბათ იბრძოლებს პირველი ორი ადგილისთვის, რომელიც მიცემს იმის საშუალებას, რომ ფინალურ ეტაპზე იასპარეზოს და ჩვენ იმედი გვაქვს, რომ ერთ-ერთი მათგანი ვიქნებით ჩვენ. ევროპის ჩემპიონატისკენ მიმავალ გზას საქართველოს ნაკრები თბილისში 9 სექტემბერს ირლანდიის წინააღმდეგ დაიწყებს. 11-14 ოქტომბერს კი ნაკრებს შოტლანდიისა და გიბრალტარის წინააღმდეგ მოუწევს თამაში. სასტარტო მატჩები ძალიან ბევრ კითხვას გასცემს პასუხს. კალენდრით გუნდის მთავარი მწვრთნელიც კმაყოფილია. რო ეთქვა ჩემთვის, რომ იდეალურიც გაიგე გამეკეთებინა, რა თქმა უნდა, ცხელი ამაზე უკეთეს ვერ გავაკეთებდინა. იმიტომ ახლა კარგია რომ თამაში იწებ სახლის თამაში ირლანდიის ნაკრებთან. ეს ისე თამაშია, რომ შენ მართლა თუ გინდა რომ რაღაცა მიაღწია ამ ჯგუფში, ყველა შემთხვევაში უნდა მოიგო. გერმანია ჯგუფის უპირობო ფავორიტად არა მხოლოდ საფეხბურთო სამყარომ, არამედ წამყვანმა ბუკმეიკერულმა სააგენტოებმაც მიიჩნიეს. თუმცა შეფასებებში გერმანიის ნაკრების მთავარი მწვრთნელი იოხიმ ლოვი საკმაოდ დიპლომატიურია. თუმცა ისიც უცნობია, იქნება თუ არა ლოვი გერმანიის მთავარი მწვრთნელი თბილისში ჩამოსვლამდე. ამას პასუხს ბრაზილიაში გასამართი მსოფლიო ჩემპიონატი გასცემს. მსოფლიოს ერთ-ერთი საუკეთესო ნაკრების წინააღმდეგ ეროვნულ გუნდს 3 შეხვედრა აქვს ჩატარებული. 1996 წელს ორი მატჩის ჯამში გერმანიამ საქართველოს 6-1 დაამარცხა. 2006 წელს კი ამხანაგური შეხვედრა ბუნდესნაკრებმა 2-0 მოიგო.
საინტერესო ჯგუფია ევროპის ჩემპიონატის საგზურები გერმანიას, საქართველოს, პოლონეთის, შოტლანდიისა და ირლანდიის ნაკრებებს შორის გათამაშდება. საკმაოდ რთულია შოტლანდიაში თამაში, ვიცი რომ შესანიშნავი ატმოსფეროა ირლანდიაშიც, თუმცა ყველაზე მძიმე შეხვედრა პოლონეთის ნაკრებთან გველის. პოლონეთის ეროვნული ნაკრები უკვე ანგარიშ გასაწევ გუნდად ჩამოყალიბდა. ნაკრებმა გამვლილ ევროპის ჩემპიონატზე გამოცდილება მიიღო. გუნდის ლიდერები რობერტ ლევანდოვსკი, კუბა ბლაშიკოვსკი და ლუკაშ პიშჩეკი არიან. პოლონეთთან საქართველოს ნაკრებს სამი შეხვედრა აქვს გამართული, ერთი მოგება და ორი მარცხი. ასეთია ურთიერთშეხვედრების ბალანსი. გასაკვირველია, ფავორიტი გერმანიის ნაკრებია. შოტლანდიისა და ირლანდიის წინააღმდეგ თამაშე კი ყველას უჭირს. სურპრიზები საქართველოს ნაკრებსაც შეუძლია შემოგთავაზოს. ურთიერთშეხვედრებში ყველაზე ცუდი ბალანსი საქართველოს ირლანდიასთან აქვს. 5 შეხვედრა და 5-ვე მარცხი. ირლანდიის ნაკრები შესარჩევ ეტაპს ახალი მთავარი მწვრთნელით ხვდება. ბრიტანელებს ჯონი ტრაპატონის გუნდიდან წასვლის შემდეგ მარტინ ონილი მოამზადებს. შესაძლოა ყველა თამაში წავაგოთ, თუმცა შოტლანდიას მაინც დავამარცხებთ. ეს უბრალოდ პრინციპის საქმეა. რასაკვირველია, ხუმრობს სინამდვილეში კი არ გაგვიმართლა. ურთულესი ჯგუფია. შედეგის მისაღწევად მაქსიმალურად უნდა მოვინდომოთ. ჯგუფში ერთი ეგზოტიკური მონაწილეცაა. სავარაუდოდ საქართველოს ნაკრებმა ქულათა მაქსიმუმი სწორედ გიბრალტართან უნდა მოაგროვოს. უეფას გადაწყვეტილებით გიბრალტარი მსგავსი მასშტაბის ტურნირში პირველად მიიღებს მონაწილეობას. ჩვენი ოცნება რეალობად იქცა. გიბრალტარი შესარჩევ ეტაპზე იასპარეზებს და ეს უკვე დიდი მიღწევაა. მოხარულები ვართ, რომ უძლიერესი გუნდების წინააღმდეგ ვითამაშებთ. ევროპის 2016 წლის ჩემპიონატის ფინალურ ეტაპზე 24 გუნდი ასპარეზებს. საქართველოს ნაკრები ამ შესარჩევ ტურნირს მსოფლიო სპორტული გიგანტის Adidas-ის ახალი ფორმით ჩაატარებს. დავრუნდით პირდაპირ ეთერში. საკმაოდ საინტერესო ჯგუფია, ესე ვთქვათ, და საინტერესოა კიდევ იმით, რომ გიბრალტარის ნაკრები მოხდა რეზო ჩვენთან ჯგუფში. პატარა ქვეყანა, რომელიც პორტუგალიას ჩაატარებს მატჩებს და სხვა შორის გიბრალტარმა ჩაატარა თავისი ამხანაგური მატჩი ფარერის კუნძულებთან, რომელიც ასევე ჩვენც კარგად არის ცნობილი. წააგო ანგარიში 1-4 და ვინმე ჩიპოლინა, როი ჩიპოლინა პირველი გატანილი ბურთის ავტორია გიბრალტარის ნაკრების მხრიდან. ისტორიული გოლია. ეს უბრალოდ ეგზოტიკური გუნდი მოხდა. რაღაცა სლოვაკეთთანაც თამაშის ცოტა ხნის. ეხლა აქ თუ არ ვცდები, არა, პირველი გოლი გაიტანეს ოფიციალური. პირველი გოლი გაიტანეს სლოვაკეთთან ფრედი თამაშის, როგორც ვთქვი. 0-0. გოლი არ გაუტანიათ, კი ბატონო. კარგი, ეს ნახევრად ღურობით ეს ყველაფერი, სულაც არ გვაქვს ახლობელ საქმე. ბოლო წლებში ნაკრების გამოსვლას თუ გადავხედავთ, თქვენ იმყოფებოდით ფედერაციის ხელმძღვანელობა კენჭისყრის გარდა თქვა რამე შეხვედრები ხო არ გამართულა და მოგიყევით გაური ამბები მოკლედ შეიძლება. მოგესალმებით უყველას, მე მგონი ვასწრებთ რო ქალბატონებს დღევანდელი დღე. არა, თუ არა, მაინც მიულოცოთ. მნიშვნელოვანი დღე არის და მინდა რომ ყველანი კარგად იყვნენ. ბედნიერად ჯამრთელად და ბევრი ქართველი ბიჭები და გოგონები აჩუქონ ჩვენ ქვეყანას. რაც შეეხება ჩვენს საფრანგეთში ყოფნას, კენჭისყრის წინადღეს ჩვენ ქონდა შეხვედრა პრეზიდენტების და გენერალურ მდივნების გაფართოებული ესეთი შეხვედრა იყო, სადაც რამოდენიმე საკითხი იქნა განხილული, რომლის დეტალური განხილვაც უკვე რეგიონალურ ჯგუფებად დაყოფის დროს დაიწყება, ეს სადღაც შემოდგომაზე იქნება მომავალ კალენდართან, მსოფლიო ჩემპიონატის ძალიან მნიშვნელოვანი თემა, რომელიც კატარში უნდა ჩატარდეს, FIFA სტატუსში ჩვენი კუთხით რაღაცა ცვლილებები შეტანასთან კავშირში, აი ამასთან დაკავშირებით რაღაცა ერთი გაერთიანებული შეხვედრა ქონდა. მეორე დღეს მოგეხსენებათ იყო კენჭისყრა, მე ორი სიტყვით ახლა ბევრი იქნა ამაზე ნალაპარაკები და მე უბრალოდ ვიტყვი, რომ საკმაოდ წარმომადგენლობითი და მძიმე ჯგუფია, რაც შეეხება გიბრალტარს, ყველა ახლად გაწევრიანებული ევროპული ასოციაცია, მე მგონი პირველად ჩვენ ჯგუფში ხდება ხოლმე, მონტენეგროც ესე მოხდა. თუმცა მონტენეგროს და გიბრალტარ შორის ძალიან დიდი სხვაობა არის კლასშიც, ფეხბურთელებშიც. ახლა მოგიხსენებათ, გიბრალტარის უპირველ ნაბიჯებს დგავს და იმის საშუალებაც კი არა აქვს, რომ საკუთარ ქვეყანაში ჩაატაროს თამაში. თამაში იქნება პორტუგალიაში, ფაროში. და ერთადერთი უხერხულობა, რაც გვაქვს ახლა ჩვენ პრინციპში, ეს საფეხბურთო კვირეული, როგორც დაერქვა ჩვენ ახალ სისტემას, ისეთიც თამაშობს ნაკრები, შოტლანდიიდან გვიწევს სამი დღის თავზე პორტუგალიაში თამაში და ერთადერთია ეს ლოჯისტიკური პატარა
ჯგუფის შეფასება ხა კონკრეტულად თუ არის ერთი მნიშვნელოვანი რამე არის ძიმა ერთი ნამდვილად მნიშვნელოვანი რამე არის კარგისკენ მინდა ესე ვთქვა თქვა ეს ამბავი რომ ჩვენ მეორე ნომრად შეიძლება და რომ ირლანდიის მაგალითად ბევრად უფრო ძლიერი გუნდი შეხვედროდა და ამითი მე ვთვლი რომ ეს გუნდი მეტნაკლებად დაბალანსთან ხა გერმანიას უდაო ფავორიტია შესაბამისად ჩემი აზრით გიბრალტარი უდაო აუტსაიდერი და ის დაუშვეთ ის 4 გუნდი რომელიც იქნებოდა მეორედან მეხუთე ადგილამდე ხო ეხა იქ შვედეთის ნაკრები ან ამ კონკრეტული წუთისთვის ძალიან ძლიერი ბელგიის ნაკრები ან თუ და შვეიცარიის ან თურქეთის ნაკრები ცოტა მძიმე გადასატანი იქნებოდა ამიტომ ეს მეტნაკლებად აბალანსებს ამ ჯგუფს და ეხა მეორე მესამე ადგილისთვის ბრძოლა თავისთავად ცხადია შესაძლებელი ფორმატი არის შეცვლილი და მეტი გუნდი თამაშობს თემურქეთს მე გააკეთეს განცხადება თუ ვთქვათ წარუმატებელი იქნება ჩვენი გამოსვლა მე წავალ ნაკრებიდან ეს რას გულის ხო შუაც იქში შეიძლება წავიდეს ვთქვათ რას გული არის ეს დეტალურად ეს მინდოდა ეხა ყოფილიყო მაგრამ შეკრება მოგიხადათ რომ შეკრება დაიწყო და დეტალურად ეს არ ვიცი ეხა თავიდან ბოლომდე რა პერიოდი და რა ის იგულის ხომ არა ნუ შესაბამისად ეს არის ბოლო ციკლი სადაც კონტრაქტით გათვალისწინებული მან ჩემის აზრით მან სულად გულწრფელად თქვა რომ თუკი საქმე ღმერთ მაქნას და არ წავა კარგად ვიღაცას სხვას რომ დარჩეს ცოტა დრო იმისთვის რომ მომავალი ციკლისთვის მომემზადოს ეხა ეს რეგულარულად ამაზე მიდის ხოლმე ლაპარაკი მოდი მომავალი ეხა ჩვენ კიდევ ერთხელ ვიმეორებ რა მარტო ფორმატი გათამაშების უფრო მეტ ვალდებულებს აი ეგ უნდა მეკითხა შარშარ გასაგები იყო ნათელი იყო ყველაფერი და იყო კიდევაც არა ნუ ფედერაცია ხო უსახავს დაკირავებულ წელს ამოცანას რა ამოცანას ახავთ წელს ბუნებრივი ახავთ ამოცანას რომ მოხვდეთ ევროპის ჩემპიონატის როგორც მინიმუმ პლეიოფის გათამაშებაში როგორც მესამე ადგილი რასაკვირველი რასაკვირველი და ნუ რეალურად ახლა რო გადავხედოთ ჯგუფს კალენდარშიც ჩემი აზრით კალენდარი ნორმალურია ნორმალური კალენდარია რაღაცა პატარა გამართლებები ასე ვთქვათ მაგხრივ არის ერთ სადა თუ არ ამ გადაფრენის ერთ მომენტს თუ არ ჩავთვლით ეხა ესე თამაშების მიხედვით პირველ 4 თამაში კარგით წინა ციკლი როდესაც შეხვდით თემურქეცბაიას და არაერთხელ მოხდა ეს ალბათ იყო თუ არა ვქალ გულახდილის საუბარი ფეგბურთელებთან უთ გახსოს ეხლა ექთემბერი მაგას მეორე წრეზე მე არ წავალ თვითონ ყოფილიყო თემურ ალბათ ფუნებრივია უნდა რომ ეს ეხა თვითონ ხო იცი როგორი ის არის ეგ ძალიან ალალი კი ისეთი კაცია რა რომელსაც არ შეიძლება ხო გულახდილის საუბარი არ ქონდეს. ყოველ შემთხვევაში თვითონ რასაც იძახის ის ყოველთვის გულახდილად იძახის. შეიძლება რაღაცას არასწორი იძახის ის ან მე ვიძახი მისთვის რაღაცას არასწორს ან სხვა. ხა იმ საზოგადოებაში და იმ ჯგუფში სადაც ამის განხილვა ხდებოდა და ხდება ხოლმე არის ასთან სხვადასხვაობები რა ზოგი მეტნაკლებად ერთ ჯგუაზია ზოგი მეორე ჯგუაზე. ხა მე ჩემი აზრი მაქვს ამასთან დაკავშირებით და რანაირი რეზუმეც არ უნდა დადგეს იმ შეხვედრაზე შარშანდელი ციკლი თავარ უკმაყოფილო მარტო იმიტომ კი არა რომ თავიდანვე ჩანდა რომ ჩვენ საფრანგეთთან და ესპანეთთან ახლა პირველ მეორე ადგილზე ბრძოლა ძალიან გაგვიჭირდებოდა მაგრამ კლუბების რაოდენობით შეგდებული ბურთები რაღაცა ხო აღიარო რაც ახლა ჩემზე ბევრად ადრე და ჩემზე უკეთესად გააანალიზებს ნაკრების თავი არის ის რომ ჩვენ შევთანხმდით ამ კონტრაქტის პირობებს რომ მიუყვებით და თემურქეცბაიას აქვს შანსი რომ ეს ციკლი წარმატებულად ჩამოვიდეს. კარგი, ფეგურთელებაც უნდა იყოს საკუთარ თავზე პასუხისგებლობა, ეს სოციალურ ქსელებში გამოქვეყნებული წერილები, რაღაც საჯარო ხარხი. ხო, გადადგებიან ფეგურთელები და ისე უნდა აიღონ, აბა რა უნდა. შიგნით უნდა გაირკვეს ყველაფერი, ალბათ უნდა აიღოს ყველამ თავის წილი პასუხისგებლობა, მათ შორის ფედერაციამაც, ამ რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში. იმიტომ რომ საბოლოო ჯამში ფასდება თქვენი მუშაობა, ისე და ისე. თავის თავად. ეროვნული ჩემპიონატი და ნაკრები, ეროვნული ჩემპიონატზე ხო ცოტახანში გადავალთ და იმ პროექტზეც ალბათ რომელიც უნდა დაიწყოს განხორციელება, რაღაცა დიტანხებზე ლაპარაკი ქონდა საუბარი თქვენი ოპონენტიც ყავდა სტუდიაში ბატონი ტარე ხეშიკაშვილი მან დაგასახელა თქვენს როგორც ფეგურის ფედერაციის მსურველობის ერთ-ერთი კანდიდატი აპირდაპირ კითხვას დაგისვათ აპირებთ თუ არა თქვათ კი იბრძოლოთ ფედერაციის პრეზიდენტობის ეს კენჭი ნამდვილად ჩემსკენ იყო ნასროლი და ხა მე არ მინდოდა ამ თემაზე ლაპარაკი მით უმეტეს ხა ჩვენი ურთიერთობიდან ჩვენი ურთიერთობიდან გამომდინარე სულ არ ვარ განწყობილი რომ ხა მას უპასუხო იმიტომ რომ ჩვენ რაღაცა ადამიანური კარგი ურთიერთობა გვაქვს არც კომუნიკაციის დაპირებ თუ არა ფედერაციის ვაპირებ იმ შემთხვევაში ვაპირებ თუ რასაკვირველია ჩვენ ერთმანეთთან შევთანხმდებით ფეხბურთის ფედერაციას ყავს დღეს
პრეზიდენტი, რომელიც მომავალში ასე რომ შეკითხვით ნამდვილად არ ვაპირებ, რომ ვინოს ვკითხო, რა გავაკეთო და როგორ იმას ვქნა, მე უბრალოდ ცოტა გასაკვირი იყო ჩემთვის ეს აქტიურობა, ნამდვილად გასაკვირი იყო. შესაბამისად, ხა მე კიდევ ერთხელ ვიძახი, არ ვაპირებ ამ თემას, ისე ჩაუღმავდე, რომ რაღაცა პოლემიკაში შევიდე, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ის ურთიერთობა, მე მგონი, ყოველ შემთხვევაში, რომ ფეხბურთის ფედერაციაში როცა უნდა რამე საკითხი, თუ საერთოდ ვერ გავიგეთ თემა, რა იყო პრობლემა ფეხბურთის ფედერაციას, რას მენეჯმენტს პირველ რიგში მენეჯმენტს აკრიტიკებდა. რას ნიშნავს ოღონდ ეგ ცოტა ვერ გავიგე. ხო, ამიტომ ეთქვა ეთერი თქვა პირდა დებატებს, ასე ვთქვა, რომ აეხსნა ეს ყველაფერი, მაგრამ თუ გაქვთ ურთიერთობა, შეგიძლიათ შეხვდეთ, ალბათ ჯობია რომ ისე გაიგოს. ხო, კიდე ერთხელ ვიძახი, ამ ურთიერთობიდან გამომდინარე, ცოტა გასაკვირი იყო ეს აქტიურობა, იმიტომ რომ დებატები შეიძლება მოხდეს ჩვეულებრივად ნებისმიერ ფორმატში და სულ არ არის საჭირო რომ იმაში რუსთავის პროსპექტზე იყოს, რა ქვია, დიდი ეკრანი და ამას უყურებს. წლების გამო, ხო, ნუ წლების გამოებაში არის საუბარი, ამ წრე გვალმაგიდაზე, ასე ვთქვა, პირდაპირ ეთერი და ასე შემდეგ. გვალმაგიდები იყო ბევრი, ყველაში მონაწილეობა აქვს ყველას მიღებული და არ არის დაუფასებელი ჩემი აზრით დარჩენილი არც ერთი ადამიანი, ვინც მოღვაწეობს, ასე ვთქვა, ფეხბურთში. და კიდევ ერთხელ ვიძახი, ეს არის ყველა ადამიანის პირადი გადაწყვეტილება, რომ ფეხბურთში ხარჯოს ფული და უყვარდეს ფეხბურთი და სისტემატურად ამის ძახილი, რომ ვიღაცა ფეხბურთში რაღაცას აკეთებს და ფულს ხარჯავს, ჩემი აზრით, მე მაგალითად მეუხერხულება, ძალიან დიდი ხანია, მეც და ჩემი ძმებიც და ბევრი ჩემი მეგობარი რაღაცას ვაკეთებთ. რაღაცას ვაკეთებთ, ბევრად უფრო გაჭირვების დროს, ვიდრე დღეს არის რა. და ძალიან მეუხერხულება სიმართლე რომ გითხრათ, ამის აფიშირება ყოველ წუთში, რომ მე ეს გავაკეთე, ის გავ, რაც მიხდება, რისი თქმაც მიხდება, აი ამ არეული და ამ გაწამებული წუთის ოფილში, ხო? ისიც სიმართლე რომ გითხრათ, იმასაც ძალიან ვერიდები ხო? გენერალური მდივანი ბრძანდები ფედერაციაში და ვალდებული ხარ თუ ლაპარაკოთ ფედერაციის გენერალური მდივანის, ეს ჩემი პირდაპირი ვალდებულებაა რა. ეხა ფეხბურთის ფედერაცია არის გამართული ორგანიზაცია რა. რასაკვირველია აქვს პრობლემები, პირველ ნაკრებსაც აქვს პრობლემები, ეროვნული ჩემპიონატი. ეროვნულ ჩემპიონატს საკუთარი შესაძლებლობებით რაც შეეძლო ფეხბურთის ფედერაციასო გაეკეთებინა, აკეთებდა. ეხა ამაში ჩაერთო მადლობა ღმერთ სახელმწიფო. ძალიან ოპერატიულად, შეხვედრიდან მეორე დღეს, მეორე შეხვედრა, მესამე შეხვედრა, ესე დეტალებში გავლილი ამ შეხვედრაზე ყველაფერი და ხო, ყველაფერი თითქოს ბატონოზეა მაგ. ამას ძალიან ჭირდება დაფასება და ამას ძალიან ჭირდება, ეხა იქ შეიძლება რაღაცა ვარგოდეს, რაღაცა არ ვარგოდეს, ხო? მაგრამ ფეხბურთში ხა იმდენი ხალხია, რომ ჩვენ ყოველას აზრი შეგვიძლია, რომ გავითვალისწინოთ, ყოველას ვთხოვთ, იქ სახელმწიფო კომისია იქნება, ხო? ამ სახელმწიფო კომისიას ბუნებრივია სახელმწიფო აკომპლექტებს, მაგრამ ჩვენც რაღაცას მოვითხოვთ ხოლმე, რომ ვიღაცები დაესწრონ ამ შეხვედრას, მიიღონ მონაწილეობა, თუნდაც გურამ რუხაძე, ლექსოთოფურია, ფრიდონ ინჯია, ბევრი ხალხია, ვინც ფულს ხარჯავს, სკოლებში ხარჯავენ ხალხი ფულს, ელემენტარულად ფეხბურთში ბევრ რამეს აკეთებენ და კიდე ერთხელ ვიძახი რა, ეს კონსოლიდაცია ჩვენ, ხო, მიგვიყვანს ძალიან სერიოზულ წარმატებებამდე. მე ესე მგონია, იმიტომ რომ ეს თაობები, რომლებიც 4 წლის განმავლობაში ფინანსდება ფეხბურთის ფედერაციიდან და სამწუხაროდ ეს მარტო ნაკრებები ხა, ნაკრებში არ დაეტევა 20-25 ფეხბურთელზე მეტი, ხო ბავშვებში? სულ ყველა არის წარმატებული. ეხა ეს ამდენი წარმატება საბოლოო ჯამში რომელიღაც ასაკში დიდ წარმატებაში, ხო და სადღაც შეერდებით ხოლმე, მაგაშია, უნდა გამოისახოს, ხო? ასაკობრივი ნაკრებები, ელიტ რაუნდი, ფინალური ეტაპი, რაღაც. ხო, არის ხო ამდენი წარმატებები, ხო? კი, მაგაში შეგეკავეთ. და სადღაც შეერდებოდით. ეხა არის წარმატებები რა და შესაბამისად არ უნდა გავჩერდეთ რა. უფრო მეტი შედეგები. ეხა პროექტზე გადავიდეთ, ნუ ჩვენ ხა ეს არ არის სუფთა საქმე. ამ პროექტთან მიმართებაშიც რა, აი ესე მგონია რომ ამ პროექტის, როდესაც ამ პროექტმა მზის შუქი ნახა, ასე ვთქვათ. ხო, ესეთი პრედისტორია ამ პროექტს რა. ჩვენ დეკემბრის თვეში ძალიან გაუჭირდათ კლუბებს და რაღაცა შეხვედრები ქონდა რეგულარულად. გავაკეთეთ პროექტი, წავაკითხეთ გუნდის ხელმძღვანელებს. ფაქტიურად ვერ არანაირი შენიშვნა ამასთან კავშირში არ იყო, იმიტომ რომ ეს ემსახურებოდა უმაღლესი და პირველი ლიგის გუნდების ხელშეწყობას, მათთან არსებული დუბლების და 4 ასაკობრივი ნაკრების ხელშეწყობას. შესაბამისად, მანდ მომუშავე ყველა საფეხბურთო პერსონალის ხელშეწყობას და მათი ტექნიკური, მატერიალური, ტექნიკური და თუნდაც ინფრასტრუქტურული პირობების გაუმჯობესება, ხა რა შეიძლებოდა რომ ამას ქონოდა და უშოთ რა წინააღმდეგობა შეიძლება შეხვედრილიყო თვითონ. უბრალოდ ერთი თვის განმავლობაში ხა უნდა ყოფილიყო. ხო, ერთი თვის განმავლობაში შევძელით რომ ბატონ პრემიერთან შედგა საკმაოდ ისეთი შეხვედრა,
თბილი, გულღია და ძალიან მნიშვნელოვანი. Ნუ მოყვა ბატონო ზუიადმა. Და ამასთან, ამის მერე, ესე იგი, ეს რაღაცა ფეხბურთის ფედერაციის აქტიურობა რომ გამოჩნდა, რომ აი რაღაცა ფეხბურთის ფედერაცია მომამზადა პროექტი, ამიტომ რაღაცებს ბევრი აჟიოტაჟი მოყვა, რომ გულშემატკივრის არ აქვს მნიშვნელობა, ვისი მომზადებულია, ვინ საიდან წამოიღო. შეიძლება იქნება იმის ფილარმონიის დირექტორის მომზადებული, ხო, ფეხბურთის განვითარების პროექტი. თუ რაღაცა რუსთაველის თეატრის მომზადებული ხარ იქნება, ხო? არის მომზადებული, ვისიც არის. კონკრეტულ კითხვებს დაგისვათ, მაშინ როგორც ბატონ ზუიადს კითხე და მაშინ არ ვიცი ხა რამდენად აუწრო იყო, მაგრამ როდის იწყება განხორციელება ამ ყველაფრის, ამ თანხების ათვისება და 3 მილიონი და დაუშვათ არც 5 მილიონი რა. ეს არის საკმარისად დიდი პროექტი. კი. მადლობა ღმერთს, რომ ჩვენ ასე ვთქვა, 3 წელი გქონდა მინიმუმ და ეხლა ლაპარაკი არის უკვე, რომ ეს პროექტი შეიძლება იყოს 5 წლიანი. 5 წლის განმავლობაში, 5 წლის განმავლობაში ვინც ამ პროექტიდან ცოცხალი, ასე ვთქვით რა, ვინც ვერ გადარჩება აქ და ვერ აქედან ვერ მიიღებს იმ ინტელექტუალურ სარგოს და იმ ფინანსურ სარგოს და ვერ ჩამოყალიბებდა სწორ და გამართულ ბიზნესად და კლუბად, ხო? ეს იგი იმის ადგილი მართლაც არ ყოფილა. კარგი, დღეს მოდი ცოტა ხნ შეგაწყვეტინებთ, ეროვნული ჩემპიონატი დაიწყო, ჩვენ გვაქვს მომზადებული რეპორტაჟი, ნახოთ და მე შევაჯამოთ უკვე ასე ვთქვით ჩვენი საუბარი, ნახოთ. სენსაციური შედეგით განახლდა ეროვნული ჩემპიონატი. მე-19 ტურში თბილისის დინამო საკუთარ მოედანზე ბოლნისის სიონთან დამარცხდა. უცნაური შეხვედრის ყველაზე საინტერესო მომენტი 72-12 წუთზე მოხდა. ბოლნისელმა ფეხბურთელებმა ბურთი აუჩი შეგნებულად გადააგდეს, რადგან ერთ-ერთი დინამოელი დაშავებული გახლდათ. მასპინძელთა ახალწეულმაც იენს იანსემაც აუტიდან ბურთი ჩისკოს გადააწოდა. ესპანელმა კი სიონის კარის მიმართულებით დარტყმა განახორციელა. შედეგად ანგარიში გაიხსნა. მოედანზე კი სიტუაცია დაიძაბა. ბურთი მეკარეს გადავაწოდე, სამწუხაროდ მოხდა ის, რაც მოხდა. სიმართლე გითხრათ, უხერხულ სიტუაციაში აღმოჩნდი. რაც შეეხება შეხვედრას, შედეგი კანონზომიერია. ვეცდებით ხარვეზები გამოასწოროთ და მომდევნო ტურში თავის საუკეთესო კუთხე წარმოვაჩინოთ. ზუსტად სამწუთში ანგარიში კიდე უფრო კომიკურ სიტუაციაში გათანაბრდა. სიონის ფეხბურთელებმა გაშვებული გოლის შემდეგ ბურთი ტრადიციულად ცენტრიდან გაათამაშეს. გიორგი კახელიშვილი დინამოელებმა პრაქტიკულად სარეალ კარში შეაცილეს 1-1. გახარებულები ვართ რა მოვიგეთ 2-1 და დიდი მადლობა მინდა დინამოს გადაუხადო, რომ ამ რაღაც კურიოზული გოლის შემდეგ ჩვენს მოგცეს იმის საშუალება, რომ ისე გავგეგზელებინა თამაში, როგორც იქამდე იყო რა. ჩემპიონატს მოიხსენ და დიდი მადლობა ამისათვის. Fireplace ყველა წესის ზედმიწევნი დაცვის შემდეგ თამაში ჩვეულ ტემპში განახლდა. გადამწყვეტი ბურთი კი 95 წუთზე ბოლნისის სიონის თავდამსხმელმა ჯაბა უგულავამ გაიტანა. ჩვენთვის უკან დასახევი გზა არ იყო, იმიტომ რომ 6 შეხვედრაში ძალიან რთული თამაშები დაგვშა. მე მინდა რომ მადლობა მოუხადო ჩვენ ახოს კარგი თამაშისთვის, ძალიან კარგი გუნდია. ვენესით რომ მე წლების მანძილზე დინამოს ღირსებას ვიცავდი და ჩვენთვის უსაყვარლეს კლუბად შევა დღესაც. ამიტომ რო უსურვო წარმატებები. თამას რაც შეეხება, ეხა დინამოსთან ყველა მონდომებით გამოდის და რა ვიბრძოლეთ, ყველანაირად ვიბრძოლეთ და ბრძოლა არ დააყოვნა რა. და ეხა ჩემ შეხვედრაში თამას რაც შეეხება, შემოვედი და რა ვერთხელაც გადმომხედა და მოხარული ვარო ესეთი გოლი გავიტანე და ძალიან დიდი ნაბიჯი გადავდით 6-0-ისკენ. ეროვნული ჩემპიონატის მე-20 ტურში საინტერესო შეხვედრა გაიმართა. ცხეთა პარკზე ვიჯორჯიამ საფეხბურთო კლუბ ზესტაფონს უმასპინძლა. მიმდინარე პირველობის პირველი წრის შეხვედრა, რომელსაც 2013 წლის 30 ოქტომბერს ზესტაფონში დავით აბაშიძის სახელობის სტადიონმა უმასპინძლა, ფრედ 1-1 დასრულდა. ეროვნულ ჩემპიონატში საფეხბურთო კლუბ ზესტაფონსა და თბილისის ვიჯორჯიას სულ 26 შეხვედრა აქვს გამართული. აქედან 11 მატჩი ზესტაფონის სასარგებლოდ დასრულდა. ადჯერ კი ვიჯორჯია მოიგო. 5 შემთხვევაში ფრედ აფიქსირდა. ეროვნული ჩემპიონატის მე-20 ტურში ზესტაფონმა მე-12 დაამარცხა პრინციპული მეტოქე. ანგარიში 22 წუთზე 11 მეტრიანი დარტყმით კუხიანიძემ გახსნა. 56 წუთზე კუხიანიძემ დუბლი გაიფორმა და შეხვედრაში საბოლოო ანგარიში დააფიქსირა. ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი მაინც ჩვენ სამი ქულის მოპოვება იყო, რაც მოახერხეთ კიდევაც. უპირატესობას ფიქრობ ფლობდით, რაც ორ მომენტში და ორ გატანილ გოლში აისახა და ნუ ამ ეტაპისთვის დამაკმაყოფილებლად შევაფასებდი ჩვენ გუნდის თამაშს. ძიმე თამაშველოდი, იქიდან გამომდინარე, რომ ზესტაფონი კაი გუნდია. ჩვენც გვინდოდა დღევანდელ თამაში, რომ კაი შედეგი გვეჩვენებინა. თამაში როგორ წარიმართა, თქვენ თვითონაც ნახეთ. პირველ ტაიმში ქონდა ვიჯორჯიას საგოლე მომენტები, ვერ გამოვიყენეთ.
საქართველოს ეროვნული ჩემპიონატის მეოცე ტურში კიდევ ხუთი შეხვედრა გაიმართა. ბოლნისის სიონის საკუთარ მოედანზე 1-2 დამარცხდა ქუთაისის ტორპედოსთან. ზედიზედ ორი წაგებული შეხვედრის შემდეგ დამაჯერებელი გამარჯობა მოიპოვა თბილისის დინამომ. ქვეყნის ყველაზე ტიტულოვანმა გუნდმა სტუმრად ჩიხურა 5-1 გაანადგურა. მანჩხუთის გურია მინიმალური სხვაობით 0-1 დამარცხდა ცხინვალთან. ზუგდიდში კი ადგილობრივმა კლუბმა 2-1 დაამარცხა გორის დილა. მარტვილის მერანისა და რუსთავის მეტალურგის შეხვედრა ფრედ 0-0 დასრულდა. მეოცე ტურის შემდეგ ეროვნული ჩემპიონატის სატურნირო ცხრილს 45 ქულით თბილისის დინამო ლიდერობს. მეორე ადგილზე 38 ქულით იმყოფება ჩიხურა. მესამე მეოთხე ადგილებს კი შესაბამისად ზესტაფონი და ბოლნისის სიონი ინაწილებენ. დინამო უშუალო კონკურენტს მოუგო ძალიან დამაჯერებლად ბოლო ტურში ჩიხურას და საგზობლად დაწინაურდა უკვე სატურნირო ცხრილში. ეროვნული ჩემპიონატი ერთ-ერთი უთავრესია ალბათ ფეხბურთის განვითარებისა. ამაზე სულ იყო ლაპარაკი, ფეხბურთს პროფესიული გა უნდა იყოს, არ უნდა იყოს, იყო რაღაცა კეთდებოდა, მერე აღარ იყო, მერე იყო შეთავაზებები ვთქვათ პირდაპირ ეთერშიც კი რომ ამოდით აიღეთ ეს PFL-ი და მიხედეთ ფეხბურთს, ნუ არავინ არ გამოჩნდა და ეხლა ეს დაფინანსება როგორ გესახება თქვენ ეროვნული ჩემპიონატის ჩატარება? ვინ უნდა ჩაატაროს? თანხები გასაგები რომ ყველა კლუბს გადაეცემა. როგორც არის გაწერილი პროექტში იმის მიხედვით, როგორ უნდა ჩატარდეს ეროვნული ჩემპიონატი? იცით, ჩემი აზრით კარგი იქნება და უკეთესი იქნება თუ იქნება გამართული პროფესიონალური ფეხბურთის ლიგა, რომელსაც ეკნება თავისი ასე ვთქვათ, ოფისი, რომელსაც ეკნება თავისი ცალკე იურიდიული ერთეული იქნება. რომელსაც ექნება თავისი ხედვა, თავისი მენეჯმენტი, თავისი ფინანსები და რასაკვირველია ეყოლება თავისი სპონსორები და ჩაატარებს უბრალოდ რეგულაციები, რომელიც ამისთვის აუცილებელია. მე მგონი რაღაცა ეტაპზე მომწიფდება, მაგრამ ეს არ შეიძლება იყოს რაღაცა ინტერესთა კონფლიქტში მოხვედრილი, იმიტომ რომ რაღაცა შეიქმნას რამოდენიმე კლუბის ფულით, მუშაობდეს იქ რომელიმე კლუბის წარმომადგენელი. ეს უნდა იყოს ძალიან დაბალანსებული ორგანო, რომელსაც არ ექნება აბსოლუტურად არანაირი მიზნები იქ გარდა იმისა, რომ ეს სტრუქტურა გახდეს მდიდარი, კომერციულად უკეთესი, კონდეს მეტი საშუალება და შესაბამისად დააკმაყოფილოს ყველა ის მოთხოვნა, რასაც აყენებს ფეხბურთის ფედერაცია. ხომ საჯებთან ურთიერთობა, დელეგატთან ურთიერთობა, რეგლამენტი, ეს ყველაფერი რა საიდანაც ცენტრალიზებულად, საიდანაც იმუნა იმართებოდეს ფედერაციიდან, ის ბუნებრივია, ისე იმუშავს, არაფერი განსაკუთრებული მოგონება ამას არ ჭირდება. ჩვენ გვაქვს ამის გამოცდილება და არ მგონია ეხლა რომ ეს რაღაცა წარმოუდგენელი რამე იყოს. ამ კონკრეტულ პროექტში, რომელზეც ჩვენ ლაპარაკობდით, ხო, იქ ფეხბურთის ფედერაციის თვის რამე ფულის მიცემის არც ერთი პუნქტი არ არსებობს რა. საიდან გაჩნდა ეხლა ეს რაღაცა? ხო, არა, ნუ მაგაზე ეხლა ბატონო ზოს თქვა რომ სახელმწიფოდან მიდის პირდაპირ. ხო, იქ არის უბრალოდ რამოდენიმე პროექტი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნისთვის მთლიანობაში და რაც ბუნებრივია დარჩება ამ ქვეყანას და საფეხბურთო ინფრასტრუქტურა იქნება და გამართული იქნება. რაღაცა სუპერთასის კუთხით დახმარება, ევროპის ახალგაზრდული ჩემპიონატის კუთხით დამთავრება, განათლების ხრი ჩვენ თვითონ ვაკეთებთ იმას, რასაც ვაკეთებთ, შეიძლება რაღაცა განვითარდეს უბრალოდ ეს და გაიშალოს საქართველოს მასშტაბით და ორი ტექნიკური ცენტრის აშენება დაგჭირდეს, მაგრამ ეს ყველაფერი არის თავმოყრილი ამ იმაში, რა ქვია, პროექტში, მაგრამ მნიშვნელოვანი და ყველაზე მთავარი, რასაც ეხა შენ მეუბნები, ხო, არის ეროვნული ჩემპიონატი და არა მარტო ეროვნული ჩემპიონატი, პირველი ლიგა, დუბლები და 4 ასაკობრივ ჯგუფში ჩაბუქთა ლიგა. აი ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი რა. აი აქ არის ამას ბუნებრივია რაღაცა მასობრიობა და ქვემოდან ჭირდება ყველაფერი, მაგრამ ესე სათითაოდ რომ ჩვენ მოვიაროთ ქართული კლუბები და სკოლები, კიდევ ერთხელ გეუბნებით რა, მინიმალურ ქართულ სტანდარტს შეიძლება ვერ აკმაყოფილებდეს 5-ზე მეტი, ხო, 1000-დან. ხო, და ნუ ხო არ იმას ვიცავთ, ხო, მაგი ხო არ არის ფეხბურთის ფედერაციის ბრალი, რომ სტადიონები აღარა გვაქვს, რომ ინფრასტრუქტურა დაშლილია, რომ სადღაც სახლები აშენდა, სადღაც ეს ზოგადად კატასტროფული მდგომარეობაა. ხო, ხო არ არის, ხო, მაგ აგძალვის წესით რომ წავიდეთ, ძიმა, ხო? ხო, შენ ჩერაკმაყოფილებს, ხო, ვერ რა, რომ რაღაცა ძალიან მეორე რამის დაგიხუჭოთ თვალი. დაგიხუჭოთ მეორემეზე თვალი, კი, ალბათ. იყო ეს ლიცენზირების რაღაც თემები და ნუ ხა ვერაკმაყოფილებს, ხო, მაგრამ ნუ დაახლოებით, აი როგორც გენერალური დივანი და როგორც უბრალოდ ფეხბურთში ამდენი წელი მოღოცი ადამიანი, რამდენი უნდა იყოს ბიუჯეტი უმაღლესი ლიგის კლუბის საქართველოსში, რომ ყველაფერი იყოს კარგად და რამდენი გუნდიანია ოპტიმალური ჩემპიონატი? ეხლა ჩემი აზრით, ეხლა ამ წუთში ჩვენ ოპტიმალურ ჩემპიონატს ვთამაშობთ რა, ეხლა
რაოდენობრივად ამბობთ. პირველ ლიგაში სისტემას. პირველ ლიგაში გვაქვს გაზრდილი გუნდების რაოდენობა, ჩემი აზრით, ბევრია ეს გუნდები. მაგრამ კიდევ ერთხელ ვიძახი რა, ამ გუნდების გარდა სპორტული პრინციპისა, ჩვენ ძალიან ბევრი რამე გავითვალისწინეთ. რამოდენიმე გუნდი იქ თამაშობს ძალიან დიდი თხოვნით და ძალიან დიდი იმითი, რომ იმ ფეხბურთელებს, რომლებიც წარმოადგენდნენ ამა თუ იმ სკოლებს და ამა თუ იმ გუნდებს, არ ჰქონდათ წასასვლელი და ეს ყველას ინტერესებში შედიოდა, რომ ეს ბავშვები ეთამაშათ როგორც მინიმუმ 2-3 გუნდზე გადანაწილებული და ქონოდათ სათამაშო პრაქტიკა, იმიტომ რომ წინ ჰქონდათ ევროპის ჩემპიონატის შესარჩევი, ელიტ რაუნდი 19 წლამდელებსაც, 17 წლამდელებსაც და ასე შემდეგ. არც ეს არ არის კაი ცხოვრებიდან მოტანება. იქ სადაც ჩვენ რაზეც ვლაპარაკობთ, ხო, კონკრეტულად 12 გუნდზე და 18 გუნდიან პირველ ლიგაზე ვლაპარაკობთ, ხო? ეს ერთი წუთითაც არ გამორიცხავს იმას, რომ ადგილებზე მუნიციპალიტეტები იქნება თუ ქალაქები იქნება, ხო? რაღაცა დახმარებები ამ სტადიონის კუთხით, ბაზების მშენებლობის კუთხით, ხო? ყველგან შეიძლება, იმიტომ რომ ეხა ყველა ქალაქს თავის პრიორიტეტები გააჩნია. ზოგ შეიძლება წელს არ შეეულია ფეხბურთზე პულის დახარჯვა, ურჩევნია სკოლები გაარემონტოს მაგალითად, ხო? მაგრამ ეცოდინება, რომ მომავალი წლისთვის აი ამ გუნდს, რომელსაც სახელმწიფო აქედან ეხმარება და არა აქვს ელემენტარული ინფრასტრუქტურა, რომ ივარჩიოს და გაგ, ეს არის მთლიანობაში რა. ამის თავმოყრა ჩვენ შევძელით და ღმერთმა ქნას, რომ იქ სამუშაო პროცესში რაღაც იდეები გაჩნდეს და უკეთესი იყოს, მაგრამ რეალურად ფეხბურთი არის რაზე და, ხო, აშენებული რა. არის აშენებული სატელევიზიო უფლებების გაყიდვაზე, სატრანსფერო სისტემაზე, თამაშებზე, ბილეთების გაყიდვაზე და თავშოთ შენი ატრიბუტიკის და შენი რაღაცა მანიშნებლებით, ასე შენ გულშემატკივრებში იმას. სხვანაირი ფანდრაიზინგი ბოდიში და ამ ფულის გროვების ის არ არსებობს. ხა ჩვენ ტელევიზია ეგ ერთმანეთთან მიმული თემებია. ჩვენ ტელევიზია არა გვაქვს, ხო? ჩვენ ფულს ვერ ვიღებთ ტელევიზიიდან. შეიძლება ვიღაცა მითხეს, რომ საქართველოს, მაგრამ თუ ტელევიზიაში და თუ რეკლამა არ ექნება იმ კომპანიას, რომელსაც ვეპატიჟებით, რომ ფული ჩადოს ფეხბურთში, ხო? თუ ვერაფერს ვერ თავაზობ, გაშუქებას ვერ თავაზობ ტელევიზორში, თამაშის ნახვას ვერ თავაზობ, არა მარტო ლაივს დავშოთ, ხო? რატო უნდა მოიტანოს ფული და რატო უნდა ჩადოს რეკლამა? რა რეკლამა დრო იყიდოს რა პრობლემაა, იაფა ცოტა. არის ვარიანტები, ასე. ნაკრების თამაშებზე გვაქვს ეხა მაგის პრობლემა, შენ ხო იცი როგორც იყო რა, შენ მონაწილე ხარ და უშოთ იტალია საქართველოს ტრანსლაცია. მაგის გაცნობა მე არ მინდა. ვიყიდეთ და მე იმას 3 წელი რო იხდი და ფედერაცია მაგის 200,000 ევროს, ხო? არა, მოვა დღეს კიდევ ერთხელ მინდა ერთ რამეს გაუსვა ხაზი რა. ჩვენ მოვხვდით ძალიან ძიმე ჯგუფში. ჩვენ გვაქვს ძალიან ბევრი აქტივობები წელს დაგეგმილი. მომავალ წელს ძალიან მნიშვნელოვანი წელია ქართული ფეხბურთისთვის, რომ სუპერთასი ტარდება საქართველოში. გვაქვს დაიწყო პრო კატეგორიის ლიცენზიების სწავლება. ამ ყველა პროექტის შემხედვარე, ხო, მე ნამდვილად შემიძლია ვიამაყო და ვთქვა, რომ ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ რაღაცები გავაკეთოთ. კიდე ერთხელ ვიძახი, გინდა პირდაპირ ეთერში, გინდა დახურულ ეთერში და ეს ფედერაციის კარი ღია არის ყველასთვის. რა პრობლემებიც დგას, იმაზე არ შეიძლება რომ არ მოვიდნენ და არ დაბარო. რა თქმა ხა ისა რა ქვია. კარგით, კარგით. დებატები და რაღაცის მემკვიდრეთ ჩემი დასახელება, მე სახელიც მაგ, გვარიც მაგ და საერთოდ არ მინდა არა ჩემი თავის მემკვიდრე ვარ და ეგერ мама ჩემის მემკვიდრე ვარ კიდე რა. კარგი, ერთი რაღაცა მინდა გუცხადაგცა, რომ ხანდახან ახლა რო უფიქრები, ძალიან მიყვრის ხოლმე, რომ აი სუპერთასი, ფინალური ეტაპები და ეს ყველაფერი წამოღებულია და თბილისში იმართება. გუცხადად გეტყვით ამას. როგორც გნებოთ, ისე მიიღეთ ეს კომპლიმენტად, კიდაც გაკურებულ, გაკურებულ, წარმატებული მუშაობის ნაწილი, წარუმატებელი მუშაობაც გვაქვს. კი, ნამდვილად გვაქვს რა. იქ რო საფრანგეთი არ ყოლონდა მეორე ნაკრებში. იმ თამაშით, რა თამაშით ჩვენ ვითამაშეთ, ხო? გინდა საფრანგეთი ესპანეთი ყოლოდა, გინდა არ ყოლოდა. მაგას გუცფელად გეუნებ. ეს იმას ხო არნიშნავს, რომ დაიწყონდა 6-ით თუ ეხა მიდგენ და თავარ წნელს, რაც მაგის ბრალია და რაც მაგის ბრალი არ არის. სად იყო? ის იქეთ გვეჩხუბოს ხო? ხო, არა. სად იყო დაუშვათ, რომ გასაკეთებელი იყო რამე კომენტარი? აი სად ნებისმიერ კობიაშვილის გაშვების დროს, იაშვილის გაშვების დროს. გოგუაზე მე მახსოვს, კარგი. ხო, აი სად იყო, რომ ჩვენ არ ვთქვი პოზიცია? და დაუშვათ ვიღაც ყველა თუტიყუშებივით ერთნაირად ლაპარაკობ და ერთი გამახსენოს ვინმე, რომ ვიღაც ან ეს რაღაცა ძველი არჩევნები რო არის. Ну, ზოგ ჯერა, ზოგს არა, იმ ახსნა განმარტებების. იმ ძველ არჩევნებზე დაამთავრონ ჩემი ისინი. ძველ არჩევნებზე მეგონი აღარ არის საუბარი. ჩემი რაღაც სამართლიანობის რაღაცა
იმ ადამიანებს აყენებენ უხერხულ მდგომარეობაში და იქ ძალიან ბევრი ადამიანია მაგაში თამნაშავი და არგერც მაგაზე ლაპარაკი გავიციეთ წინ 8 წლის წინა ვარ ეს რაც შენ ჩამოთვალე რაღაცა კარგი სიკეთეებია რომელიც ხდება ხო მოდი ამას მივხედოთ და რაშიც გვიჭირს იმასაც ერთნაირად რაღაცა მოუხერხოთ ხო ყოფილა ეგეთი რამე გადაიდგა ნაბიჯი მოხდა შეხვედრები იწყება ფეხბურთის განვითარების სახელმწიფო პროგრამის ძალიან დიდი ნაწილის განხორციელება გეუბნები რომ შეხვდით შაბათს ორ შაბათს უკვე პრემიერ მიმან რა ქვია ინფრასტრუქტურის მინისტრთან ქონდა შეხვედრა და ლაპარაკობდით სტადიონების განვითარებაზე ლაპარაკობდით 2015 წელს დინამოს სტადიონის რეაბილიტაციაზე კი ბატონო ეგრე ცნობილი ფაქტებია კი კარგი და სამწუხაროდ იწურება ჩვენც განკუთვნილი რომ მოიწურა უბრალოდ რევაზაროლაძე იყო ჩვენ დღევანდელი გადაცემის სტუმარი წარმატებებს გისურვებთ ჩვენს ნაკრებს წარმატებას უსურვებ გასაკვირველი კიდევ ერთხელ მოლოდინი გვაქვს და დავიწყებთ. ახანაგური თამაში გვაქვს ჯერ, შეკაცო რაღაცა ახავს სასაუბრო თემა იქნება ბევრი. ჩვენ დღევანდელი გადაცემა მისულდება სპორტამი მომოალ ორ შაბათს დაბრუნდება ეთერში ნახვამდის.